ძვირუხსენებლობისათვის ღვთივსულიერნო შვილნო ეკლესიისანო, უფალი ჩვენი იესო ქრისტე ბრძანებს, ვიდრე ნათელი გაქვს, გრწმენი ნათელი, რათა ძე ნათლისა იყვნეთ. საყვარელნო, ჭეშმარიტი ნათელი და ბრწყინვალება ქრისტე არს, და უკვე თუ ჩვენცა იესოს მსგავსითა სათნოებითა ვიქცეოდეთ, ძე ნათლისა ვიქმნებით, სიმშვიდითა, სიმდაბლითა, სიტკბოებითა, სახიერებითა და ძვირუხსენებლობითა, ვითარცა ქრისტემან მეუფემან არავის აყვედრა, არც საამხილა, არამედ ყოველივე თავს იდვა სიტკბოებით, ცხონებისათვის ჩვენისა. და აც ჩვენსა საყვარელნო, თანაგვაც მსგავსად ქრისტესა, მოთმინება სულთა ჩვენთა ცხონებისათვის. და რომელმან დააფაროს შეწოდება ძმისა და არა განაცხაძოს, დიდსა მადლსა და სასყიდელსა მიიღებს ღვთისაგან, და ქებასა კაცთა მიერ წმინდათა და პატივსა ანგელოზთაგან, და იქმნების შვილ ნათლისა და მკვიდრ სასუფეველისა. რამე თუ იყო ვინმე ბერი ღირსი და პატიოსანი, მშვიდი, დაბალი, წრფელი და ძვირუხსენებელი ყოვლადვე, ყოველთა მიმართ ტკბილი და მოყვარე ძმათა სულიერთა. დღესა ერთსა კაცმან ვინმე ცდომილმან ეშმაკისაგან იპარა ვისგანმე ჭურჭლები და ბერსა მას მიაბარა ნამარხევად და თვით წარვიდა, რომელიცა არარაი უწყოდა ბერმან მან მართალმან და შემდგომად გამოჩნდა ჭურჭლები იგი ბერსა მას თანა და ეტყოდეს, ბერო შენ მოგიპარავს ჭურჭლები ესე, ხოლო მან თავს იდვა სიმშვიდით და მიუგის სიტკბოებით, შემინდევით ღვთისათვის, რამე თუ შევსდი. და ოდეს მოვიდა რომელმანცა იპარა ჭურჭლები, იგიცა აყვედრებდა ბერსა მას და ეტყოდა, ბერო შენ მოგიპარავს ჭურჭლები. ხოლო სანატრელმან ბერმან ქრისტეს მსგავსი სიმშვიდე და ძვირუხსენებლობა შეიმოსა, შეურდა მასსა და რქვა, შემინდევ ძმაო საყვარელო, რამე თუ შევსდი. ესე სათნოება რაიხილა კაცმან მან, მობიერ იქნა და მოეგო თავსათვისა, შესტირა ღმერთსა და შეურდა წმინდასა მას ბერსა და შეინანა ჯეროვნად და ხმადლობდა სულ გრძელებასა მის ბერისასა და ადიდებდა სახიერებასა ღმრთისასა. ისმინეთ საყვარელნო და გულის მაყავთ სათნოებათა ძალი, თუ ვითარ სიმშვიდითა და სიტკბოებითა, ულმობელთა და უგუნურთა მოაქცევენ წმინდანი ღვთისა კაცნი და კეთილითა სლებენ ბოროტსა მას და უკეთურებასა. ამისთვის გლოცავ და გევედრები ქრისტეს მოყვარენო, მოვიგოთ ჩვენცა სიმშვიდე და სიმდაბლე, ძვირუხსენებლობა და სიტკბოება, რათა სათნოებითა ვერეოდეთ სიბოროტესა და მარადის კეთილსა ვიქმოდეთ. და ნუ ვცემთ ბოროტსა ადგილსა ჩვენს შორის, და რამე თუ ცეცხლის ზეთითა არა დაივსების, არამედ ცეცხლი წყლითა დაშტრების, და მრისხანება შურითა და ხთომითა არა განიკურნების, არამედ ამპარტავნება სიმდაბლითა განიდევნების და სინანულითა განთავისუფლდების სული მდაბალი. ჰეგევედრები, საყვარელო ძმანო, ვიქმოდეთ სათნოებათა და ვიყვნეთ შვილ ნათლისა. ვიქნეთ მდაბალ გულითა წინაშე კაცთა, რათა გამობრწყინდეთ ღვთით შვენიერად წინაშე ანგელოზთა ღვთისათა და ჩვენცა ყოველთა სათნოებითა შემოსილთა წმინდათა თანა ვადიდებდეთ ანგელოზთა მეუფესა, კაცთმოყვარესა ღმერთსა ჩვენსა, ყოვლა ტკბილსა იესოს, ზესა მას სიმართლისასა, ბრწყინვალებასა დიდებისასა და ნათელსა ჭეშმარიტსა ღვთით შვენიერსა, რომლისა არს დიდება და სიმტკიცე, თანა დავსაბამოით მამით და ყოვლა წმინდით სულითურთ, პირველ საუკუნეთა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.